მაგალითად რუსეთის ბაზების გაყვანა, ხო, აქედან ის ბაზები, რაც თავიდან გავიყვანეთ რა. ხო, მე წარვადგინე პარლამენტში კი არ ვიძახი, რომ მე ვქენი ეგ ყველაფერი, მაგრამ ესე ვიყავი რა, მე წარვადგინე ეს და ესენი ეგრე კრიფავენ ნელ-ნელა, ხო, ანუ თუ ზუსტად დაუდასტურებ, რომ მე ვარ შენი მტერი, ნუ ეგრეც რეაგირებენ რა და ოღონდ ეს თანამიმდევრულად ხდებოდა ახლა. ომის დროს რაც იყო, მე რაც მერე გავაკეთე ეს გაცვლა, ხო, ეხა იმ ჰააგას ემაში არ მithქვია აქამდე, ხო? მე ვარ მოწმე, რომლის გამოც გაცეს ეს ორდერები დაკავების. ნუ სულ ხუთი ორდერია, მაგრამ ხო გაცეს რა. მაინც. ეგეთ რაღაცა. ანუ პერსონალური მტერი. ხო, ნუ რაც შეეხება იმ ხო იმ ეპიზოდს მაშინ რაც იყო პუტინი რაც გამოვიდა. ნუ ეხა იქ ჰიპერტროფირებული იყო რაც თქო ეს ხო, რაც ბრალი რაც მაქვს იქ რა, რომ ბალოტნაიას მაგითი რო გითხრათ რომ არ ვამაყობ, ვამაყობ, რომ პუტინის პერიოდში ყველაზე ხალხმრავალი მიტინგი ეგ იყო, ხო? მაგის ორგანიზებაში მონაწილეობა მაქვს მიღებული, რა თქმა უნდა, და მაქვს შეგნებულად, იმიტომ რომ მე სულ ვიძახდი, რომ კაცო, სულ ჩვენ ტერიტორიაზე რო ხდება ეს ბრძოლა. ცადოთ რა იქნებ გადავიტანოთ იმათ ტერიტორიაზე და იმათი პრობლემა იყოს რა, რაღა აქ უნდა იყოს, ხო?